მე ვარ მერუჟან თათევოსიანი, ახალციხიდან სწავლობ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში. აქვე ჩავერიცხე 4+1 პროგრამის მეშვეობით, რათა უფრო უკეთ მესწავლა ქართული ენა. შემდგომში კი ავირჩიე უკვე ბიზნეს ადმინისტრების საბაკალავრო პროგრამა, ახლა გადავედი უკვე მესამე კურსზე. ცხოვრობ ქალაქ ახალციხეში, კერძოდ გურამიშვილის ქუჩაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ებრაელების ქუჩაზე. აქვე ანუ სულ ადრე დასახლებული იყვნენ ერთი კურაცხმები, რუსები, ებრაელები. Cartulele რა თქმა უნდა პრიორიტეტული იყო ამ უბანში დაბადება, რომ ავტომატურად ვისწავლე ანუ სამი ენა, ანუ ქართული, სომხური და რუსული. ებრაულად სამწუხაროდ ვერა, რადგან უკვე როცა დავიბადე ებრაელები უკვე არ იყვნენ აქ დასახლებულები, ერთი ოჯახია სამწუხაროდ მხოლოდ დარჩენილი აქ. Universitetis Charitzhvis tanave ertat davitsqe mushaobas, magaziashi davitsqe mushaoba, rata shesuliqavi kartul garemoshi da praktikashi ase vtkvat messtava kartuli ena, mosamsadebel kurstan ertat. Mkonda enobrovi barieri ase vtkvat kompleksi mkonda enis, rata saubrisas ar demoshva, svada svada sakhis shestomebi meshino da nu ro shestoma dameshva. Საუბრისას, ასე ვთქვათ, სამსახური პრაქტიკაში დამეხმარა, უნივერსიტეტი უკვე გრამატიკაში და ყველანაირად გავიკვლე უკვე ქართულ ენას. Მიხარია ის ფაქტი, რომ ყველა ანუ ასე ვთქვათ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ცდილობს, რომ სხვადასხვა ტრენინგებზე იყოს და აქტივობებზე იყოს ჩართული, ცდილობს უკვე სამი გამოცდის ჩაბარებას, ანუ ქართულს უკვე მე-11 კლასიდანვე იწყებენ მომზადებას და ყველანაირად ცდილობენ, რომ ეგრევე პირველ კურსში ჩაირიცხონ, მაგრამ ჩემი რჩევაც იქნება ის, რომ მაინც 4+1 პროგრამით ჩაირიცხონ უნივერსიტეტში. მე და ჩემი მეგობრები, ასე მეგობრები, მე და ჩემმა მეგობრებმა დავწერეთ პროექტი, დავწერეთ კი არა, პროექტი გამახორციელეთ საქართველოს გზა ევროპის გენოცი 23. ამ პროექტის ფარგლებში უნდა ასე ვთქვათ შეგვეგროვებინა ხალხის აზრები, თუნდაც ხელმოწერები ბანერზე, დავდიოდით მთელი ახალციხის მასშტაბით და ვაგროვებდით მათი ხელმოწერები, აზრები, თუ რას ფიქრობენ ევროპის მომავალ გზაზე და როგორც დადებითი ასე ვთქვათ, ასევე უარყოფითი მოსაზრებებიც იყო, მაგრამ უმეტესწილად დადებითი, რა თქმა უნდა, უფრო მეტი. ძირითადად რას მახსენდება, რომ ევროპაში არის განათლება, თანასწორობა, კეთილდღეობა, ერთმანეთის პატივისცემა და ასე შემდეგ.